საქართველოში პოლიეთილენის პარკების ხშირი მოხმარება დაკავშირებულია შესაბამისი რეგულაციის არარსებობასთან. ეს არის ამუნარიდი კვლევიდან, რომელიც გარემოს დაცვის სამინისტროს პროექტის ფარგლებში ჩატარდა. კვლევის დეტალები საზოგადოებას მოწვეულმა კონსულტანტმა მაიკლ უილიამსმა გააცნო. მის ინფორმაციით, საქართველოში პოლიეთილენის პარკების მოხმარება ერთსულ მოსახლეზე მნიშვნელოვნად აღემატება ევროკავშირის რიგი ქვეყნების მაჩვენებელს. Შეხვედრა შეეხებოდა პოლიეთილენის პარკებთან დაკავშირებულ საკითხს. Კერძოდ, ჯგუფმა წარმოგვიდგინა თავისი დასკვნები და შედეგები. სამინისტროს თანამშრომლებთან ერთად ხარჯსარგებლიანობის პროექტზე ვმუშაობთ. საქართველოში ბოლო რამდენიმე წლის განმავლობაში თელოფნის პარკების მოხმარება ძალიან გაიზარდა და ეს დიდი პრობლემაა. ჩვენ აღნიშნული შეფასებით გსურდა დაგვედგინა, რამდენ პაკეტს ვხმარობთ და რა ხარჯი და სარგებელი აქვს პოლიეთილენის პარკების შემცირებას.